Kurier s-a zăpit și vândeva Cristian Democrat, bisericii s-au bilat, mero bisopția, urcainda, de partii smușeau, bisopția, bisopția, politicul, care este nemis lider, matres, Kia Chanturia, țara, din NATO, bisopția, șoferul, corporații, scopul, președintele, eventul, șegrebul, s-a zăpit, dar s-a putut programa, mis prioritatea, bigasna. Partii sorțuliani mușeau bise pe seban de Gheorghe Targamadze, Cristian Democrat, Iulie Muzrau, bise, mis mtavari, mis zica exen. Gadam scuteți? Cui da pe gătos, nu-i da mână bis. Sau le bistis? Domnule, bis vasul din rom. Zil santu, erti santele, vidreți de ulosidne. Da budem hrie, potul ca, da mecen se sau se capul politica și Cristian Democratiului, genișul nu ați făcut. Ațutiani gamus la politicuri când s-a devenit gagzolda. Cristian Democrat a bis lider, m-am hardam cerepsi merobis candidatii zarutki. Ceni politicuri, sistema și sofrenul drumărăvaș. Ești pehi, țasul și mitgas, totalitarul țasul și, dar ne ore haier și lovți ca nu chidem. Ești rost și gundis, țam cu anii picurevit căs, Kremlis halice fevar. Ce mă uia zrept, tia ce atorias, răgut oți da merte sau unis prinisis, Irvel, Arceu, Palatis, Taus. Irseul Palatis, Irseul Nimeri, Prinisi Amasic Sapuros. Am წარდგენის შემდეგ Ghia Chanturia, Cristian Democratების მერობის კანდიდატი ოფიციალურად გახდა. ნავთობის საერთაშორისო კორპორაციის ყოფილი პრეზიდენტი შევარდნაძის ხელისუფლების ერთ-ერთი აქტიური წარმომადგენელია. Სწორედ ყოფილი პრეზიდენტის დროს ხელმძღვანელობდა ის საერთაშორისო პროექტებს. Იყო საქართველოს ელჩი აზერბაიჯანში და პრეზიდენტის მრჩეველი. საქართველო ვარდების რევოლუციის შემდეგ დატოვა. გარკვეული პერიოდი ბაქოში გაატარა. თბილისში ორი წლის წინ დაბრუნდა. Gheorghe Chanturia, სამოქმედო გეგმა მხარდამჭერებს ოფიციალური წარდგენის დროს გააცნო. Ჩვენ შევძლოთ ის, რომ თბილისელებს დაუბრუნოთ ის ქალაქი, რომელშიც ისინი გაიზარდნენ და რომელიც მათ ისევე უნდა დაენახონ, როგორც ამას ხედავდნენ ჩვენი წინათაობის წარმომადგენლები. Ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ შექმნათ ახალი სამუშაო ადგილები. Ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ შეამცირდეთ გადასახადები ენერგომატარებელზე, ეს რეალურია, ჩვენ ამის შესაძლებლობა რეალურად არსებობს. აქვს გამოცდილება ახალი სამუშაო ადგილების შექმნის, აქვს გამოცდილება და ურთიერთობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, აქვს გამოცდილება და ურთიერთობა იმისა, რომ მილიონობით და მილიარდობით ინვესტიციები შემოიტანოს ქვეყანაში. აი ესეთი ტიპის ადამიანი ზუსტად ჯდება ამ კრიტერიებში, ბატონ Ghia Chanturia. მერობის კანდიდატის პროგრამა მხარდამჭერებთან ერთად Ghia Chanturias ოჯახის წევრებმაც მოისმინეს. მისი მეუღლე პარტიულ ღონისძიებაზე დღეს პირველად გამოჩნდა. Ჩემი ხედვა მის ამ არჩევანთან დაკავშირებით ცოტა განსხვავებულია, მაგრამ მე როგორც მეუღლე უპირველეს ყოვლისა ალბათ ვალდებული ვარ, რომ მას მის ამ გადაწყვეტილებას უდიდესი პატივი ვცე და ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად კომფორტული გარემო შევქმნა მას აი ამ არჩევნების. არის საქმიანი ადამიანი და საქმიანი ადამიანი საზოგადოებრივ აქტივობას ყოველთვის ვაფასებ. ქრისტიან დემოკრატების ორი წლის იუბილე და მერობის კანდიდატის წარდგენა პარტიის ჰიმნის პრეზენტაციით დასრულდა.